Шалом, шалом, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. ჩვენი მაშიახის იეშუა ჰანაცრის სახელით, იეშუა იგივე ჰამაშიახის სახელით. იმით რომ ბეშემი იეშუა ჰამაშიახ, რო ვთქვათ. დღეს ჩვენ ვაგზელებთ მათეს სახარების განმარტებას, კერძოდ მესამე თავზე ვართ უკვე, ჩვენ წინა ორი თავი განვიხილეთ ისი ებრაული კუთხით და დღეს ვეცდებით მესამე თავით დაგანახოთ მისი ებრაული კუთხე და მისი ებრაული აზრი. წინა ორი თავი იმედია რომ თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო და ასევე იქნება მესამე თავი ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თქვენთვის. მაგალითად ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის, რომ ჩვენ გავიგოთ სახარება ებრაული კუთხით. რადგანაც ჩვენ ვიცით რომ ავტორები იყო ებრაელები, სახარების ავტორები იყო ებრაელები და მათე უშუალოდ ამ სახარებას უძღვნის იმ ებრაულ თემს, ებრაელებს, რომელმაც იწამეს იეშუა როგორც თავიანთი მესიად. და ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ მაშინდელ დროს, როდესაც მათი ამას წერდა, მაშინდელ ებრაულ თემს, ანუ ებრაულ საკრებულოს, რომელსაც ამას სახარებას უძღვნიდა, მაშინ არ ქონდათ საშუალება ახალი ათქმის წიგნების საკითხი, მაგრამ არ არსებობდა ახალი ათქმის წიგნები თითქმის. და ისინი ძირითადად სწავლობდნენ იმ ებრაულ წყაროებს, რომელიც არსებობდა. ხოლო იმ ებრაული წყაროები იყო მაშინდელი თანახის წიგნები. თანახის წიგნები ეს თანამედროვე ენაზე რო ვთქვა, ეს არის ძველი ათქმის წიგნები. და მათი განმარტებები, რომელიც იყო ზეპირსიტყვიერი განმარტებები ამ თანახის წიგნებისა. ამას ისინი ეფლობოდნენ, ამას ისინი სწავლობდნენ და ცდილობდნენ ამით ესწავლოთ მაშიახის ბუნება. რადგანაც მე გითხარი მეორე თავშო, თუ ჩვენ გვინდა გავიგოთ ჭეშმარიტად მაშიახის ბუნება, ჩვენ უნდა შევისწავლოთ ძველი აღთქმის ციგნები, თანახის ანუ ციგნები. მას ასე ჩვენ გვაგზავნეთ მესამე თავს და მათე გვეუბნება ესეთ რამეს. მესამე თავის პირველ სამოხს ავიკითხავ და შემდეგ ნელა მოუყვებით. იმ დღეებში მოვიდა იოანე ნათლისმცემელი და ქადაგებდა იუდეას უდაბნოში. ამბობდა მოვიანიათ, ვინაიდან მოახლოვებულია ცათა სამეფო. ვინაიდან ეს არის ის, რომლის შესახება თქვა ესე ზნასამეთქუმა, ხმა ხახადებლის საუდაბნოში, განუმზადეთ გზა უფალმ მოასწორეთ მისი ბილიკები. მოდი აღვჩნდეთ. პირველი რასაც ჩვენ მათე გვამცნობებს, ეს არის სახელი ამ ადამიანისა, ვინც ქადაგებდა. მე ჩვენ ებრაულ ტრადიციაში უნდა გვესმოს, რომ სახელს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ებრაულ ტრადიციაში სახელი ეს არის ძალიან დიდი ინფორმაციის გადმოცემები და აქ პირველად სახელი ჩვენ ხვდება იოანე. ქართულად რა თქმა უნდა იოანე არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ ივრითულად სიტყვა იოჰანან, ანუ სახელი იოჰანან ნიშნავს ღმერთის შეწყალებას, ღმერთის წყალობას. აქ უკვე მიგვანიშნებს, რომ ღმერთის წყალობა თავისთავად მოგვიწოდებს მონანიებისაკენ. ხედავთ? ას მათეს ას მემდრო მათეს ასს გაყვეთ თქვენ. მეორე რასაც მათე მოგვიწოდებს, ეს არის ნათლისმცემელი. ქართული სიტყვა ნათლისმცემელი არ გადმოცემს იმ არს, რომელსაც ებრაული სიტყვა თვილა გადმოცემს. ებრაულად მოდი ჯერ ბერძნულის განმარტო. ბაპტიზმო სიტყვა არის ნათლობა, ბერძნულად ნიშნავს ჩაფლობას. ხოლო ქართული სიტყვა ნათლობა არ გადმოცემს იმ თლიან სურათს, რომელიც თვითონაც ბერძნული ტექსტის გადმოცემს. ბერძნული ნიშნავს ჩაფლობას, ხოლო ქართული ნათლობა ნიშნავს ნათლის მიღებას. ნუ არ ვიცი, შეიძლება ვინმეს მოგწონდეთ ეს განმარტება, მაგრამ მე როგორც ებრაელისათვის და ებრაელი მკითხველისათვის ეს არაფრის მომცემი არ, რადგანაც ჩვენ ვიცით რა რიტუალი და რა დათვითვა ქონდა ჩაფლობას. ამიტომ მოდი გამოვიყენოთ ებრაული სახელი თვილა, რაც ნიშნავს ჩაფლობას. ანუ იგივე რიტუალურ განბანვას, რომელიც ებრაულ ტრადიციაში არსებობს. და რო გამოვიყენოთ ჩვენ თქვათ ახლა ებრაულად რო წავიკითხოთ, ეს ასე იქნებოდა. იმ დღეებში მოვიდა იოჰანან ჰამათვილ. იოჰანან ჰამათვილ, ანუ თვილა ჩამფლობელი. ეს იოანეს ახალი მოგონება და ნოუ-ჰაუ არ იყო, რადგანაც ეს რიტუალური განბანვა ყოველთვის არსებობდა მაშინ ის ძველ ისრაელში. ეს მოდის მოსეს ჯულიდან, როდესაც ადამიანი გაუწმინდურდებოდა, ანუ უწმინდური იყო, ის ვერ მოიტანდა სხვებს, ის ვერ მოვიდოდა ტაძარში, ის ვერ მოვიდოდა უფლის დანდასრებაში, სანამ არ განიწმინდებოდა. ამ რიტუალურ განბანვაზე აქვს საუბარი, ცოდვების მონანიებაზე, ასეც ქვია ცოდვების მონანიება. რადგანაც ცოდვების მონანიებას ახლდა ეს რიტუალური განბანვა, რასაც იოანე აქ აკეთებს, იოანე აქ გადმოსცემს, ქადაგებდა.
ძალიან ამას დაუბრუნდები ჩვენ ნათლობას კიდე როდესაც ჩვენ იეშუაზე ვილაპარაკებთ, მაგრამ მოდი ახლა მეორე გავმართოთ მეორე ის მომენტი. უდაბნოში, სიტყვა უდაბნოში, რატო მაინდამაინც უდაბნოში? ახლა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი უდაბნოში. უდაბნო არის ებრაული სიტყვა, რომელიც ნიშნავს ბამიდბარს. ბამიდბარ ნიშნავს, აქედან სიტყვა წარმოსული ბე მიდაბერ, მედაბერ, ანუ იგივეთ ვთქვათ, მედაბერ ნიშნავს საუბარს, უდაბნოში საუბარს. და მესამე მოხში ჩვენ ვხედავთ ამის პასუხს, როდესაც მათეს მოყავს ესაია წინასწარმეტყველის, ანუ წინასწარმეტყველ ეშაიაჰუს მე-40 პასუხი, მესამე მოხრის მესამე მოხში შეძლებს წინასწარმეტყველება, მაგრამ აქ არის ძალიან ერთი ნიუანსი. ესაიაში ცოტა სხვანაირად წერია წინასწარმეტყველება. მოდი წავიკითხოთ. ისმინეთ ხმამ ღაღადებლისა, გაუმზადეთ უფალს ბილიკი, მოასწორეთ გზა უდაბნოში ჩვენი ღმერთისათვის. ხოლო მათე წერია, რომ აქ არის ხმამ ღაღადებლისა უდაბნოში, მაგრამ აქ წერია მოამზადეთ უდაბნოში გზა ღმერთისათვის. რატო აკეთებს მას მათე? აი ესა რაც პირველად შეიძლება შევხვდეს. აქ არის ზოგ მათე მიგონიშნებს იმ ესაია წინასწარმეტყველის 40-ე თავის მესამე მუხლის ებრაულ განმარტებას, როგორ განმარტავდნენ ამას. რა ხმაზე არის საერთოდ ლაპარაკი? ხმა ჩვენ ვიცით, რომ არის ესეთი ებრაულ ტრადიცია გვეუბნება, რა ხმაზე მიდის საუბარი. ეს ხმა ებრაულ ტრადიცია გვეუბნება, რომ ეს ხმა როდესაც ებრაელები სინაის მთაზე ხედავდნენ, რომელიც მათ ელაპარაკებოდათ. ელაპარაკებოდათ, როდესაც მათ გადაეცათ 10 მცნება. ან ზუსტად ეს ის ხმა. ამის პარალელს აკეთებს ზუსტად მათე, როდესაც ამბობს იოანე, ეს ის ხმა, ის ღმერთის ხმა, რომელიც სინაის მთაზე ლაპარაკობდა და ელაპარაკებოდა, რომელსაც ხედავდნენ ებრაელები, ის ხმა გამოჩნდა ახლა უდაბნოში. რატომ აიმდამაც უდაბნოში? აი გან ძალიან მნიშვნელოვანი. არის ესეთი მიდრაში, მეკითხათ რომ მიდრაში ეს არის ებრაული განმარტების ერთ-ერთი გზა, ერთ-ერთი დისციპლინა, რომ ვთქვათ, თანამედროვე ქართულად. ერთ-ერთი დისციპლინა, რომელიც გამოსცეს და გვეუბნება, რომ ღმერთმა უდაბნოში დაკარგა თავისი განძი. რა არის თავისი განძი? რა თქმა უნდა, განძში იგულისხმება ისრაელისერი. რომელი ისრაელისერი დაიკარგა? აი ზოთ არის რიცხვის მე-14 წიგში აღწერილი ისტორია, როდესაც ეგვიპტიდან გამოყვანილი პირველი ებრაელები ზუსტად როცა გამოვიდნენ, აი ისინი, რომელიც დაიხოცნენ და ვერ შევიდნენ ქანაანის ქვეყანაში, ზუსტად ისინი დაიღუპა და ისინი დაიკარგა. ამიტომაც ღმერთი ეძებს თითქოს და განს ისე უდაბნოში. მეკითხათ, რომ სიტყვა უდაბნო არის საუბარი, აქაა ძალიან მნიშვნელობა, მედაბერ საუბარი, და ზუსტად მათი აკეთებს ამ პარალელს, როდესაც იოანე ამბობს, იოანე კი არ მიდიოდა ქალაქში და სადმე, არამედ იოანესთან მიდიოდნენ. ხები? ღმერთმა მოიყვანა ისრაელი სინაის უდაბნოში, სინაის მთაზე. აი ესე მოიყვანა ღმერთმა ეს ისრაელი და ესე მიყავდა ეს ხალხი იოხანანთან, რათა მოესმინათ ღმერთის შესახებ. აი სა ძალიან მნიშვნელოვანი პარალელი, რომელსაც იოანე ამბობს. გარდა ამისა, მათე ამბობს, გარდა ამისა იოანე ნათლისმცემელი პარალელს აკეთებს მათე ელიაზე. რადგანაც ზუსტად ძველი კომენტატორები ამბობენ, რომ ეშაიას ეს მე-40 თავში ეს არის ნახსენები ელია წინასწარმეტყველ, რომელიც უნდა მოვიდეს მესიამდე. აი ესა ძალიან მნიშვნელოვანია, ზუსტად ამ პარალელზე აკეთებს კიდევ მინიშნებას მათი, როდესაც ციტირებს ეშაიაჰუს წიგნს და გადმოგვცემს, რომ მათი არის იოანე ხამათვილ, ანუ იოანე მშთამფლობელი, არის ზუსტად ის ელია წინასწარმეტყველი, რომელიც მოვიდა მესიამდე და რომელმაც მოამზადა გზა მისიის შესახვედრად. აი ესაა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ვიცოდეთ ეს ყველაფერი. რას ამბობდა კიდევ იოანე? მეორე მუხში ჩვენ ხედავთ, რომ მოინანიე თუ იოანე, ჩვენ გითხარით, რომ ის შთაფლობდა ხალს, ვინც ინანიებდა. მოინანიე სიტყვა, ეს არის ძალიან კარგი სიტყვა, რომელიც არის ბერძნულად, ჩვენ არის მეტანოე. მეტანოე ნიშნავს შემობრუნებას, მობრუნებას. აქედან სიტყვა მეტანოე და მოდის სიტყვა
ნაიო, რომელიც ნიშნავს ფიქრი. ანუ ფიქრი გადა ანუ ფიქრის დროს მიღებული გადაწყვეტილება შემოვლინდა შენი ცხოვრება. მაგრამ ჩვენ მეკითხეთ, რომ ეს არის ებრაული ტექსტი და ებრაელებისათვის გასაგები რო ყოფილიყო, რომ თავისთავად მათი არ დაწერდა მეტანოია სიტყვა, არამედ დაწერდა შუვა, შუვუ. აი ყა ებრაული სიტყვა შუვუ ძალიან მნიშვნელოვანი რამ შემოგარგო. სიტყვა შუვა იხმარება მხოლოდ მხოლოდ იმ მომენტში, ებრაელები იხმარობდნენ იმ მომენტში, როდესაც ებრაელი განუდგა წმენას და შემდეგ მან გააცნობიერა თავისი შეცდომა და ამ შეცდომის შემდეგ ღებულოს მეწყვილო მიატოვოს იგზა და მობრუნდეს ღმერთისაკენ. უკვე შემოგარგო, ეს მარტო მობრუნება არა, ეს არის მობრუნება ღმერთისაკენ. შუა ამას ნიშნავს, მეტანოე ამას არ გადმოსცემს. მეტანოე უბრალოდ მობრუნებას ნიშნავს, ხოლო შუა უფრო ღრმად მიდის და გვადმოსცემს მობრუნება ღმერთისაკენ. შუას აქვს ძალიან 4 პროცესი, ანუ ეს არის პროცესი მონანიების. ეს არის პირველი, რასაც ჩვენ ვხედავთ, ეს არის ამას გადმოგცემს რამბანი ძალიან კარგად. როდესაც ჩვენ გვევნება შუაზე განმარტებას, ასეთ განმარტებას აძლევს. 4 ასპექტი ახლავს შუას, ეს არის ქვეცნობიერება, ეს არის გრძნობა, მოქმედება და მткиცე გადაწყვეტილება სოდვის არ გამეორებას, რაც არ უნდა მოხდეს. ანუ ეს 4 რაღაცა ახლავს. მოდი განმარტოთ თვითონ. ქვეცნობიერება არის ზუსტად ის ფიქრი, რასაც მე გითხარით, რომ მეტანოია, ანუ იგივე გადაწყვეტილების მიღება. გრძნობა, ეს არის რომ შენი ცოდვილი ცხოვრება შეგძულდა და გძულს და აქედან იღებ გადაწყვეტილება, მოქმედება, ეს არის უკვე გადაწყვეტილება, ანუ მოქმედება და შენ გადაწყვეტილება ნიშნავს იმას, რომ შენ ყველაფერს ცდილობ იმ შენი ჩადენილი ცოდვების გამოსწორებას. გამოსწორება ეს არ იგულისხმება, რომ შენ ადამიანს გამოსწორება არ იგულისხმება ისეთ რაღაცებში, მაგალითად გამოსწორებაში აიგულისხმება, რომ ტრადიცია გამოსწორებს ესეთ გამოსწორება, რომ გამოსწორება თუ შენ ადამიანს მოპარე რაღაცა, შენ მოინანიე, მაგრამ ეს მოინანიება არ ითვლება თუ შენ მას არ ანაუზღაური ის მოპარული. ასევე ზიანი შენ რომელიც მიაყენე შენს მოყვას, ეს ნებით იქნება თუ უნებლიეთ, შენ ვალდებული ხარ აუნაზღაურო მას, რადგანაც მას დარჩება შენს მიმართ წენა და თუ იმან არ გაპატია, შენ აპატიები, შენ მონანიება არ იქნება და შენ სხვებს ვერ მიიტან. ამას შემდეგ გადმოგცემს იეშუა. მე შემდეგ მეხუთე თავში, როდესაც ჩვენ განვიხილავთ ქადაგება მთაზე, უფრო დაწურებით ვილაპარაკებთ ამ პროცესებზე. ანუ რამბანი გადმოგცემს ესეთ რამეს, თავის მიშნა ტორა, ესეთი ის აქვს წიგნი დაწერილი, გადმოგცემს ასეთ რამეს და ძალიან მინდა გავამახლოთ მეოთხე მუხზე, რომელიც არის მეოთხე ასპექტზე მონანიების, რომელიც ასეთ რამეს გვერდება. ეს არის მткиცე გადაწყვეტილება ცოდვის არ გამეორებას, რაც არ უნდა მოხდეს. რას ნიშნავს ეს? რამბანი განმარტავს. ეს იმას ნიშნავს, რომ გაუშო შენ თუ ქურდი იყავი და იპარავდი რაღაცას და მოინანიე შენი საქციელი, შემობრუნდი, მაგრამ შენ მოგივიდა ისეთი მომენტი და გარემოება და სიტუაცია და შენ ჩაგივარდა ეს მომენტი, რომ შენ შეგიძლია ისევ მოიპარო. და თითქოს მთელი გარემოება გიბიძგებს რომ მოიპარო, მაგრამ შენ არ იპარავ. არ იპარა იმის გამო, რომ არ იმის რომ შენ დაგიჭრენ ან შიში გაქვს. ან საშუალება არ გაქვს, ან უძლური ხარ და ვერაკეთებ. არამედ იმის გამო, რომ შენ უკვე მოინანიე და შენ უკვე ეს ცოდვა აღარ გაინტერესებს. აი ეს ითვლება მაშინდელ დაახლოებულ იუდაიშიც ითვლება, ეს არის ჭეშმარიტი შუვა, ჭეშმარიტი მონანიება. ამ მონანიებას გულისხმობს იოანე, ამ სიტყვას შუა, მიწოდელი რომ შუა მოინანიეთ, ანუ თეშუბა გააკეთეთ, მოინანიეთ, ვინაიდან მოახლოებულია მალხუთ ხაშამაი, ანუ ცათასასუფეველი რომ ვთქვათ. გარდა ამისა, ესეთი არის კიდევ არის რაბი აბრაამ იცხა კუკი, იუდაიზმის ერთ-ერთი უდიდესი ბრძენი და იერუსალიმის რაბინი იყო ეს პიროვნება, პირველი სიონისტი რაბინი იყო სხვათა შორის. ძალიან ღრმა პიროვნება და გადმოგცეს ესეთ განმარტებას, რომ კიდო სიტყვა შუა, ეს არის კიდევ ესეთი სიტყვა, რომელიც შეიძლება ასე გადავთარგმნოთ, რომ ეს არის პასუხი კითხვაზე. რა ნიშნავს პასუხი კითხვაზე? თითქოს არაფერი, მაგრამ აქ პარალელს გვიკეთებს რაფ კუკი ესეთ რამეს, რომ
ადამიანის მონანება იწყება საიდან? რა თქმა უნდა, კითხვებით. ადამიანი როდესაც დაიწყოს ფიქრს და იმას უშვება კითხვები: საიდან გავშდი, რატო გავშდი, რა მიზანი მაქვს ცხოვრებაში, რისთვის უნდა ვიცხოვრო, რატო უნდა ვიმუშაო. სწორედ ეს ამ კითხვებს მიყავს იმ პასუხამდე, რომ ის უნდა მოინანიოს და ის პასუხი არის ღმერთი. აი ხედავთ, ეს მთელი პროცესი გადმოგვცეს ამას. რატო გადმოგვცეს ამას, საერთოდ რა კავშირშია? და მოყავს ესეთი ანალოგი, როდესაც ადამს ღმერთი ეკითხებოდა: ადამ, ადამ, სადა ხარ? ღმერთი უნებოდა: ადამას უთხრა, აქ ხარ, უფალო მომა და შემეშინა და დავიმალეო. ეს მომენტი იყო. მაგრამ ფაქტიურად, როცა ჩვენ ებრაელი კომენტატორები კითხულობენ, ასეთ კითხოს ვამა: განა ღმერთმა არ იცოდა სად იყო ადამი? რა თქმა უნდა იცოდა. და ესეთ პასუხი განმარტებას იძლევა. ღმერთის კითხვა ეს იყო: ადამის, ადამს დაენახა თავისი ცოდვილი მდგომარეობა და მოენანიებია. პასუხი უნდა ყოფილიყო ადამის მონანიება. მაგრამ ადამ არ მოინანია, როდესაც ღმერთმა შეეკითხა: ადამ, ადამ, სადა ხარ? ანუ ხედავთ რა პარალელია. და კიდევ ღრმა აზრს გადმოცემს ჩვენ რაბი იცხაკ კუკი: ესეთ განმარტებას გვეუბნება სიტყვა ჩუვა, მონანიებას. მონანიება, ანუ ჩუვა, არა მარტო ჩადილი საქმების გამოსწორება, არამედ აღდგენა პირვანდელი დიალოგისა ადამიანისა და ღმერთ შორის, რომელიც როგორც ინდივიდუალურ დონეზეა, ასევე მთლიანი ერის დონემდე. გასაოცარი არა? ანუ ნახე კარგად რაღაცას ამბობს. მონანიება, ანუ ჩუვა სიტყვა, არა მარტო ჩადენილი საქმეების გამოსწორება, არამედ აღდგენა პირვანდელი დიალოგის ადამიანსა და ღმერთ შორის, როგორც ინდივიდუალურ დონემდე, ასევე მთელი ერის დონემდე. გასაოცარი არა? განმარტებას აძლევს. და აი მისი პატარა ლექსი აქვს ასეთ ჩუვასთან დაკავშირებით, ძალიან კარგი რაღაცაა. მოვიდა მონანიება და დადგა კარებთან: აკაკუნებს ჩემს გულთან, ჩქარობ გულის კარები გაუღო, ხსე გავხსნი და ასე და გავხსნი ამ კარებს და ვიტყვი: გვიხსენი, გთხოვ ო უფალო. აი ესა რაბი აბრაჰამ იცხაკ კუკი, ძალიან უდიდესი რაბინი და უდიდესი მცომელი რომლებმა იყო, რომელიც ესეთ სიბზნეს გადმოგცემს. მალხუთ შამაი მოინანიეთ, რათა მოვიდა მოახლობულია ცათასასუფეველი. ამ მოახლობულ ცათასასუფეველზე მე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ, რადგანაც მინდა დავაკავშირო, დაგანახოთ ის კავშირი. არა, მაგრამ მანამდე მოდი მინდა განახოთ ესეთი რამე. როდესაც იოანეს ამ ქადაგებას რა მოყვა? მეოთხე მოხში ჩვენ გითხულობთ: თვითონ იოანეს აქლემის ბეწვი ჰქონდა, 60 და 60 წელზე ტყავის სარტყელი ერთა, საზრდო კალია და ველური თაფლი ჰქონდა, მიდიოდა მასთან. მოდი თვითონ იოანეზე ვილაპარაკოთ. აქლემის ბეწვი ჰქონდა და 60 წელზე ტყავის სარტყელი ერთა, საზრდო კალია და ველური თაფლი ჰქონდა. აქა ძალიან კარგი მინიშნება, რომელსაც მათე გვეუბნება, თუ ვინ იყო იოანე პიროვნება. ტყავის სარტყელი მიუთითებდა, რომ იოანე წინასწარმეტყველი იყო, რადგანაც არის ებრაულში ესეთი გადმოცემა, რომელიც გადმოცემს წინასწარმეტყველის ტყავის შესამოსი სამყაროს შექმნამდე არსებობდა. ანუ ღმერთს მანამდე ქონდა გამზადებული ეს ყველაფერი, სანამ სამყარო შექმნიდა. ეს ესეთი გადმოცემა, ანდაზასავით გადმოცემა, მაგრამ მაშინდელ დროში ეს გადმოცემა არსებობდა და ჯეროდათ ხალხს ამის. ამით მიუთითებს იოანეს სტატუსი, რომ იოანე იყო წინასწარმეტყველი და ეს წინასწარმეტყველი იყო უდაბნოში, რომ უდაბნოდან მოვიდა. განგიმაწვა, მაგრამ უდაბნოში ესეთი რამე ჩვენ ამაში დაგვეხმარება ესეთი ისტორიკოსი იოსე ფლავიუსი, რომელიც გვიხსნის, რომ მაშინდელ იუდაიზმში არსებობდა ესეთი განშტოება, რომელსაც უძახოდნენ ესეებს. ესეები ნიშნავს, ესეები ეს ის ხალხი იყო, რომელიც ელოდებოდნენ მაშიახს და ელოდებოდნენ ისინი უდაბნოში. ისინი მათ არაფერი საერთო არ ქონდა, არც ფარისევლებთან, არც სადუკეველებთან არ ქონდა და
ისინი განცალკევებული ცხოვრობდნენ და მათი უშუალო დამახასიათებელი ხასიათი იყო ზუსტად ეს რიტუალური განბანვა. ამაზე კიდევ ბოლოს ვიტყვი, რას ნიშნავს რიტუალური განბანვა და ისა. მაგრამ აზრი მაგათი ასე იყო, რომ ძირითად იდეა ესეთი ქონდა. და ესებს ესეთი რამე ახასიათებდა. მაგრამ ისინი დადიოდნენ პატარა ცულებით, რადგან ისინი უდაბნოში იყვნენ. და ამ ცულებით ისინი შეშას აგროვებდნენ და ზოგი გამხმარი ხეს როდესაც ხედავდნენ, იმას ჭრიდნენ და ესე აგროვებდნენ შეშას. მე როდესაც ისრაელში ვიყავი, კუმრანის ნახსახლარი, სადაც ესეები ცხოვრობენ, კუმრანის გამოქვაბულებში ცხოვრობენ, ახლა ის კუმრანითაა ცნობილი. ზუსტად იქ ცხოვრობდნენ და ერთ-ერთი ვერსიათ, მე ვამბობ, თანამედროვე არქეოლოგები გამოთქვამენ ესეთ ასს, რომ იოანე ხამათლი, ანუ იოანე შთამპლობელი იყო იქედან, კუმრანის მოსახლეობიდან. ძალიან საინტერესო ვერსია და აქვს ამ ვერსიას, ამ ვერსიის არს ჩვენ დაგანახებთ მერე, რატო ვემხრობი მეც ამ არს. მეხუთე მოხსენია, მიდიოდა მასთან იერუსალიმის მთელი იუდეა და იორდანის მთელი, ინათლებოდა მისგან მდინარეში, მდინარე იორდანეში და თავიანთ ცოლებს აღიარებდნენ. აი ახლა ძალიან კარგი პარალელი, რომელიც მე ну ბოლოს თვითონ ამას ყველაფერს რას ნიშნავს სიტყვა იორდანე, რადგან კიდე შევეხებით ამ სიტყვას აქ. დაინახა რა მისკენ მოსანთად მომავალი მრავალი ფარისეული და სადოკეული უთხმად იქეთთან აშუბო ვინშთა გაგონათ რომ მომავალ რისხოს გაექცეთ, მას გამოიღეთ მონანების ღირ სინაგოგი და ნუ იფიქრებ თქვენი, თქვა თქვენი мама აブラჰამი ყავდა, ვინაიდან გეუბნები თქვენ, ხა მე შეუძლია ამ ქვებიდანაც აღუდგინოს აブラჰამ შვილები, სულიც უკვე დევს ხეთაფეს და ყოველი ხეს რომელიც კეთილნაყოფს არ გამოიღებს მოიჭრიან და ცეცხლში ჩააგდებენ. მე წყლით გნათლად მოსანანიებად, ჩემ შემდეგ მომავალი კი ჩემ ძლიერია, ვისი სანდალის დარების ღირსიც არ ვარ, ის მოგნათლად თქვენს სულიც მინდა და ცეცხლით. აი გავჩერდებით, ძალიან კარგი რაღაცა მინდა გითხრათ ახლა აქ. აქ არის, როდესაც იოანემ დაინახა ფარისევლები, რომელიც მოდიოდნენ მასთან, მოდი განმარტოთ ჯერ სიტყვა რა არის ფარისევლები და რა არის სადუქეველები. ძალიან დღევანდელ დღეს ძალიან სტერეოტიპული დამოკიდება ფარისევლების სიტყვა ფარისევლების მიმართ და სადუქეველების მიმართ. რაღაც ამან ისტორიული კონტექსტი შეიძლება ასეთი ცუდი. და ეს სიტყვა არის არასრულად გაგებული. არის ესეთი ქრისტიანებში ესეთი ბიბლიის კომენტარი მეთიუ გენდრის, რატომღაც აკებინ, მაგრამ მეთიუ გენდი თავის კომენტარებში წერს, რომ ფარისეული ეს ნიშნავს, რომ თვალს მაქვს მატყუარას, ადამიანს კორუმპირებულს და რომ ნუ ყველაფერი უხრობა რა, რაც უარსებობს ყველაფერი მიაწერა ამ სიტყვა ფარისეულს. ეს არის ბიბლიის კომენტარი, რომელიც დაახლოებით მე-17 საუკუნეში არსებობდა. მაგრამ მისი შეცდომა არის ზუსტად, რომ მან არ იცოდა ეს ებრაული ფესვები. მაგრამ რატომღაც ქრისტიანები მას აღიქვამენ როგორც უძლიერეს დოგმატიკოსად. ჩემთვის ეს შემოგარგებო, მე ჩემ აზრს გადმოცემ, არაფერი დოგმატიკოსი არა, საერთოდ არცნელია მთელ ბიბლიის არსზე პიროვნება. მისი კომენტარები არცნელია მთელ ბიბლიის გულს. სიტყვა ფარისეველი მოდის ებრაული სიტყვა პრუში. პრუში ეს იყო მაშინდელი იუდაიზმის ერთ-ერთი განშტოება, მიმდინარეობა. და პრუშიმ სიტყვა ნიშნავს სიტყვას გამოყოფილს. აქაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენ ვიცოდეთ, განსხვავება სადუკეველებსა და ფარისევლებს შორის რა განსხვავება იყო. სადუკეველები ძირითადად, მაშინდელი სადუკეველები ეს იყო ლევიანელების შტო, ანუ ლევიანელების ტომიდან, რომელიც უშუალოდ ტაძრის მსახურებას ასრულებდნენ. ამ იუდაიზმის ამ მიმდინარეობას ერქვა სადუკეველი, ივრითული სიტყვა სადოკა. მოდიოდა ვდელი სადოკა, რომელიც დავითის მეფობიდან მოდის. დავით მეფის დროს იყო ეს ვდელი. და აქედან წამოიღო ეს სახელწოდება სადოკა, ანუ სადუკეველები. სადოკა ვაფშე ნიშნავს იმას, რა ქვია, მართლებს, ცადიკი ნიშნავს მართლს. ანუ სახელები ძალიან კარგი ქონდა სადუკეველებსაც და ფარისევლებსაც. ეს შემდეგ დამახინჯებული ქრისტიან, ზოგიერთი ქრისტიანი არაკეთილ სინისერი ქრისტიანების წარმოდგენები დამახინჯდა ეგ სიტყვა ფარისევლები, ეს სადუკეველები და მიიღო ძალიან ცუდი შედეგი ამ სიტყვამ. რადგანაც თუ ჩვენ ბიბლიას ვიხემძღვანელებთ, მე გითხარით, რომ ჩვენ უნდა ვიხემძღვანოთ ბიბლიას, რადგან ბიბლია არის ერთადერთი გზა. თავად პავლე ამბობს მოციქულთა საქმეში, მე ფარისეველი ვარ. მას არ უყარყვია ეს.
ანუ ფარისეული ცუდი სიტყვა არ ნიშნავს. ამაში შევთანხმდით ჩვენ, როდესაც ჩვენ თუ ჩვენ გვაპკოლებს სიტყვა ფარისეული, ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ სიტყვა პრუშიმ. პრუშიმ ნიშნავს მაშინდელი იმ მცოდნეს რჯულის, მცოდნეს რჯულის მოშურნე ადამიანს, ვისაც ჟერავდა რჯულის. სწორედ აი ეს ხალხი დაინახა იოანემ, მაგრამ დაინახა მათი გულები, დაინახა მათი არასწორი ქმედება, რადგანაც მაშინ როდესაც იესო ქრისტე უწოდებს თვალთ მაქცევს, რა თქმა უნდა ის ყველა ფარისეულს არ გულისხმობს, რადგანაც იყო ნიკოდემოსი, იესო არიმაფელი ფარისეულთა იმიდან, რომლებიც არ იყო თვალთმაქცები. მაგრამ ესენი იყო თვალთმაქცები. და ამიტომ და მათ ესეთი რაღაცა ქონდა, რომ იოანე უნებო რომ გამოიღეთ ღირსეული მონანიების ნაყოფია. მონანიების ნაყოფი ზუსტად ამას ასაც მეგეუნებოდი დღეს. მონანიება რას ნიშნავს? ჭეშმარიტი მონანიები. შუა 4 ეტაპად იყო, ხო? მეკითხარით, ეს არის ოცავი გითხოთ. ჩუმის მნიშვნელობა, ეს არის ქვეცნობიერება, გზნობა, მოქმედება და მткиცე გადაწყვეტილება ცოდვის არ გამეორებისა. ცოდვის არ გამეორება ზუსტად ეს არის მოქმედება, რომელსაც ნაყოფი, რომელსაც იოანე გულისხმობდა. ანუ შეწყვიტეთ ის, რასაც თქვენ აკეთებთ და ნუ ხა მეორდებით ამას. რადგან თუ მეორდებით, თქვენი მონანიებას ზალა არ აქვს და უბრალოდ სიტყვას ლაპარაკობთ. ანუ ნაყოფი არ და მოყავს ესეთი იგავი ცული დევს ხესთან. გამხმარ ხესთან. აი ეს ცული როდა მოიტყნა, ეს იყო ესეების ანდაზა. ზუსტად უდაბნოში მაცხოვრებელი იუდაიზმის ამ მიმდევრების ანდაზა იყო და იოანე იშველიებს ამ ანდაზას და აეუბნება რომ ყველა უნაყოფო ხეს ისინი მოჭრიდნენ. ანუ აქ იგულის უფალი, რა თქმა უნდა, ჩემოგარგებო, რომ უფალი თავის ძროზე უნაყოფო ხეს და უნაყოფო ადამიანს მოაცილებს. აი ეს იგულის უფალი. გარდა ამისა იოანე ძალიან კარგ რაღაცას გვამცნობს მაშინდელი ფარისეული თეოლოგია. ეს მთლიანი თეოლოგია არ იყო მაშინ ყველა ფარისევლების, მაგრამ ძირითადად უმეტესობა რატომღაც ამას ემხრობოდა და ესეთ რამეს ამბობდა. ნუ იფიქრებთ თქვა, რომ მამათ აბრაამი ყავდათ, ვინაიდან გეუბნები თქვენ, რომ მე შეუძლია ამ ქვებიდან აღუდგინოს აბრაამ შვილები. ძალიან კარგი რაღაცას ამბობს აქ იოანე შთამფლობელი, რომ თქვა. მაშინდელ ფარისეულ თეოლოგიაში იყო ესეთი რამე, რომ არ არსებობს იუდეველი ადამიანი, ვინც მამა აბრაამის შვილია და მას გარანტირებული არ ქონდეს მომავალი საცხოვრებელი. მაგრამ ისინი ამას ინდონეზიაში გაუბრალეს, რომ აღარ აქცევდნენ ყურადღებას, როგორ ცხოვრობდა ეს იუდეველი, რა იცავდა თუ არა რჯულს ეს იუდეველი. თავარია სახელი ყოფილიყო და შთამომავალი ყოფილიყო, დედმამა ყოფილიყო ებრაელი და ვсё, ანუ ეს გადარჩენილია. და იოანე უნებ ეს არ არის საკმარისი. ეგეთი შვილების მაგრად, ეგეთი შვილების ყოლასო ღმერთი სხვა შვილებს აღუდგენს აბრაამსო. ანუ იდეა, თავისთავად იდეა სწორი იყო, იმიტომ რომ ჩვენ მამა აბრაამის შვილებით წმენის მეშობით, მამაზეც ამბობს პავლე მოციქული. იდეა სწორი იყო, მაგრამ გამოყენება მისი არასწორი იყო. გამოყენება მისი არასწორი იყო, იმიტომ რომ ისინი აღარ აღცებდნენ ყურადღებას. მათთვის თავარია იყო და დღესაც ასეა, სამწუხაროდ ნომინალიზმემდე და დაიყვანეს რწმენა ადამიანის. ავიღოთ ტრადიციული რელიგიები. მართმადებელი ხარ ზმაო? კი, ეკლესიაში დავდივარ, სანთელს ვანთებ. როგორ შედიხარ ისეთივე გამოდიხარ და თავი მოგებს მართმადებლად და ქრისტიანად. ფაქტიურად ეს არაფერი არაა. აი ესეთი ნომინალური ნომილანიზმამდე იყო დაყვანებული და ფარისევლები ამით სარგებლობდნენ. ზოგიერთები ფარისევლები და სადუკევლები მაგას მოგო. ამით სარგებლობდნენ და ძალიან დიდ ფულსაც შოულობდნენ ამით. ნუ ხალხმა არ იცოდა და არ ზუკვირდებოდნენ და ამიტომ ასე და იოანე ამაზე მიუთითებს ზუსტად. თქვენ დაიყვანეთო თქვენი წმენა და მამა აბრაამის შთამომავლობაო, რომელიც მამა აბრაამი წმენით გამართა, მაგრამ ამ წმენას მოყვა საქმეები, ზუსტად იაკობიც ამას ამბობს, რაბი იაკობი, როგორც მაჩვენებ წმენა და მე გაჩვენებ ჩემს საქმეებს, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია და ეს საქმეები რო არ გქონდათ, ამიტომ ის ამხელს ამათ. ეუბნება რომ თქვენ ნაყოფები არ გაქვთ, შექმნით მონანიების ღირსეული ნაყოფი და თუ არ შექმნითო, ცული უკვე ფეს თქვენ ფესთანაა და მოგაშორებთ. აი ამის გადმოცემა უნდოდა იოანე და მათეც ამას გვაჩვენებს ამ ყველაფერს. აი ახლა მოდის კულმინაცია ზუსტად მათეს
მიყავს მთელი ეს იოანეს ისტორია და ქადაგება. რატო იყოს ქადაგება მიმართული ფარისევლების მიმართ? მე გითხარი რომ გზა მოამზადო, გზა მოამზადო ნიშნავს რომ ის არასწორი რაც იყო და ის რაც უშლიდა ხალხს მეთან მისლამ და გაცმენდა და მონანიებო, ის უნდა გამოსორებულიყო. და ამას აკეთებდა იოანე. რათა კულმინაციამდე მივხვართ უკვე იოანე მათეს და გვიყვება იეშუას მისვლას იორდანესთან. აქაა ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი მე-13 მუხში როგორ გვიყვება. მაშინ მოვიდა იესო გალილეიდან იოანესთან იორდანეზე, რათა მის მიერ მონათლულიყო. აი ახლა გავმარტოთ სიტყვა იორდანე, სათუ მანდ ამ იორდანეზე მოხდა ეს ყველაფერი. სიტყვა იორდანე არის ებრაული სიტყვა ירדן. ירדן. ירדן თვითონ ნიშნავს ירד, მოდი სიტყვა ירד ნიშნავს ჩამოსვლას. ხოლო დან ნიშნავს სასამართლოს. ანუ სასამართლოს ჩამოსვლას. თვითონ ירדן ნიშნავს ამას, სასამართლოს ჩამოსვლას. კან ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი რაც მე მინდა გითხრათ. სიტყვა იოხანან ნიშნავს უფლის წყალობას. ადამიანი რომელიც ინანიებდნენ, ისინი ასამართლებდნენ თავიან წარსულ ცხოვრებას, თავიან სულ ცხოვრებას, თავიან სოდვილ ცხოვრებას და იოანეს მეშობის შეწყალება ისო განბანოს აკეთებდა იორდანეში, ანუ ამით ისინი ასამართლებდნენ თავიან სოდვილ ცხოვრებას და უკვე წმინდადებოდნენ, სუფთავდებოდნენ და ხდებოდნენ შეწყალებულები. ანუ სუფთა განწმენდილები. აი ამას ნიშნავს მდინარეა და აქ მოდის ჩვენი იეშუაც. თქვენ ახლა შეიძლება თქვათ კაცო კი მაგრამ იეშუა არისო ცოდვილი არისო გაუწმენდული რა რა თუნდა და მას ეს განბანვა და ეს მას არ ჭირდებოდა ხო ეს განბანვა და ეს ვაგძელებთ ბოდიში თმაპატიეთ უცებ დარეკეს ამიტომ ვაგძელებთ ჩვენს ლაპარაკს იმის თაობაზე რომ რატო მანდა მეც იეშუა მივიდა იორდანესთან და მას ის წმინდა იყო მას არ ქონდა რავითარი ცოდვა და მას არ შეძლებოდა გაწმინდა მაგრამ ის მანდა მეც მიდის იორდანესთან აქ არის ზუსტად იუდაიზმისგან გამოწეული მეექვსე მოთხოვნა მესიასად, მაშიახსად. მაშიახსად მოთხოვნა იყო ესეთი რამე. იცოდნენ ებრაულ იუდეს გამოს რომ მომავალი მესია, ეს არის მომავალი მეფე, რომელიც მოიტანს თავის ცათა სამეფოს, თავის სამეფოს. მოიტანს ამ სამეფოს. მაგრამ ამისათვის ის უნდა იყოს კურთხეული უდელისაგან და კურთხეული უნდა იყოს წინასწარმეტყველისაგან. ანუ ზეთ ცხებული ან პამაზანი, ну, ცხებული უნდა იყოს. აი ახლა ზუსტად ყველაზე დიდი საიდუმლო რომელსაც ჩვენ ახლა დავინახავთ. ფაქტურად იორდანეში როდესაც იესო შევიდის, იოანესთან მიდის, იოანე იყო ჩვენ გითხრათ რომ ეს იყო წინასწარმეტყველი, მაგრამ აგრეთვე იყო ლევიტელთა ტომიდან იყო და მისი мама იყო ზაქარია მღვდელი, რომელიც ტაძარში მსახურობდა და საწმინდაში მსახურობდა. და ჯულის მიხედვით ზუსტად მასეთ გვდელ შეეძლო გვდემთავარს, ანუ არონის თავმალ შეეძლო მეფე ეკურთხებია და წინასწარმეტყველსაც ეკურთხებია. ამიტომ ორმაგი კურთხე, ორი კურთხევა მიიღო ერთი პიროვნების საშუალებით იეშუა. ამიტომ მიდის იორდანეზე და ყოველდღე იორდანეზე არ მიდის. იორდანეზე იესო მიდის რათა ქვეყნიერების ცოდვები გაასამართლოს. ანუ იქ მომიდის, გოლგოთაზე გასამართლება მიდის, მაგრამ ეს სიმბოლიზირებს უბრალოდ ეს ყველაფერი და კიდევ ერთი ებრაული ტრადიცია მინდა გითხრათ. აი ახლა მივიდივართ ნათლობას და რატო ეს ნათლობა, რას ნიშნავს ეს ნათლობა? ანუ ეს თვილა. ებრაელებს ეს თვილა ჰქონდა ყოველთვის ესეთ რამ, ზოგადად ისინი კიდევ რაღაცა მსახურებაში შედიოდნენ, ანუ რაღაცას აკეთებდნენ, მაგალითად მეფე როდესაც ამ მეფეთ ხდებოდა, სანამ მეფეთ გახდებოდა, ის განბანვას აკეთებდა და შემდეგ ის იქნებოდა ცხებული. აი ეს გააკეთეს ზუსტად იეშუა, რა მოთხოვნაც იყო. რადგანაც იოანე ნახეთ რა შეუნება ესეთ რამეს ეუნება. იესომ კი მეუთხა. იოანე წინააღმდეგ და უთხრა: "მე უნდა ვინათლებოდე შენგან და შენ მოდიხარ ჩემთან." იესომ კი მეუბნა უთხრა: "ასე იყოს ახლა ვინაიდან ამგვარად გმართეს მთელი სიმართლის ასრულება, მაშინღა დათონება."
ძალიან მნიშვნელოვანი რამეა აქ ჩამოყალიბებული. მეკითხარით, ეს სელის ერთ-ერთი ტრადიცია იყო და ამ ქმედებით სამართალი ასეჯა. სამართალი ნიშნავს, რომ ზუსტად ამ ნათლობის, როდესაც იესო ჩაეპლო, ანუ განბანვა გააკეთა, რიტუალური განბანვა გააკეთა, იოანესგან მიიღო ორი კურთხევა, როგორც წინასწარმეტყველი და როგორც უდემთავრული კურთხევა და ამით ის შევიდა თავის სამეფოში. თემი თავის სამეფო, აი რასაც ქვია, სადაც სამეფო რომელიც მოდის და თვითონ ისაა სადაც სამეფო რომელიც მან მოიტანა. ამაზე მიდის ლაპარაკი. ამით იეშუა გახდა სადაც სამეფოს წარმომადგენელი, რომელსაც მოაქვს ეს სადაც სასუფეველი. ანუ ღმერთის თანდასწრება მოაქვს. ამიტომა იოანე, რომელიც ამზადებდა ადამიანებს მონანიებისაკენ. აქაა ძალიან კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, ჩემოკარგებული უცოდრო. ჯულის მიხედვით ადამიანი განბანვას აკეთებდა ცოდვის, ცოდვილს ხვებს ვერ მიიტანდა, ცოდვის მიმართ ხვებ, რომელიც მას ჩადენილი ჰქონდა, ვერ მიიტანდა თუ ის რიტუალურად განბანვას არ გააკეთებდა. მაგრამ როდის ხდებოდა რიტუალური განბანვა? რიტუალური განბანვა ხდებოდა, როდესაც ის ანაზღაურებდა თავის დანაშაულს, რომელიც მან ჩაიდინა. ამის შემდეგ ის აკეთებდა რიტუალურ განბანვას. განბანვას და შემდეგ მოკონდა მსხვერპლი. თქედა პარალელს და განახეთ ახლა. იოანეს ნათლობა ეს იყო მოსამზადებელი პერიოდი. ადამიანებმა მოინანიეს ცოდვები, გამოასწორეს, მაგრამ მსხვერპლი არ იყო. თუმეთის თანდასწრებაში მსხვერპლი რომ მიეტანათ, ამიტომ ისინი წმინდანებად განცხადებული უნდა ყოფილიყო. თუმეთის თანდასწრება ეს იყო იეშუა. იეშუასთან მოიტანენ თაგათი მსხვერპლი და იეშუა იყო, აიღო თავისი მსხვერპლი. ის ერთადერთი მსხვერპლი იყო, რომელმაც აიღო ეს ყველა ცოდვები. აი ამაზე მიგონიშნებს ჩვენი იოანე ნათლისმცემლის ეს ქმედება. ძალიან საოცარი მომენტია რა მათე, ძალიან მეკითხეთ რომ მათე ეს არის სწავლება იესო ქრისტეს შესახებ. იესო ამაში ახე შესახებ. და აქ არის ძალიან კიდევ მომენტი. ولا რა მომენტზე გემიდა გელაპარაკოთ. ამო მოინათლა რა იეშუა მაშინე ამოვიდა წყლიდან და ახა გაიხსნა ცანი და იხილა. წყალი, ცანი. ივრითულად ეს მათე გადმოცემს ივრითული სიტყვების საიდუმლოებას. მაიმ, შამაიმ. მაიმ ეს არის წყალი ივრითულად, შამაიმ ეს არის ცა. და სწორედ იესოს მსხვერპლი აკავშირებს ცას და მიწას. ცას და დედამიწას. იეშუამ ჩამოიტანა ზეცა. უფლის თანდასწრება ჩამოიტანა დედამიწაზე. ცათა სასუფეველი. მაგრამ არ შეიძლება ეს ღმერთის სამეფო არა. ღმერთის სამეფო ეს მომავალია, რასაც ჩვენ ვლოდებით, მაგრამ ღმერთის ცათა სასუფეველი, რომელიც არის ეს არის იეშუას სკოლა, ამაზე ჩვენ მე შემდეგ ვილაპარაკებთ. ეს არის იეშუას სკოლა, რომელიც მან მოიტანა. იეშუას თანდასწრება, ანუ ღმერთის თანდასწრება, რომელიც მასში იყო და ადამიან შეეძლო მიკარებოდა იესოს, რადგან ის უწმინდული იყო. აქაა ძალიან დიდი მნიშვნელობა გაკვეთილი პარალელი, რომელსაც მათე გადმოგვცემს ჩვენ იესოს შესახებ. და ძალიან კარგი რაღაცას გვეუბნება. უკვე რა ხდება? ძინა და აღა გაიხსნა ცანი და იხილა მან სული ღმერთისა მკრედივით ჩამომავალი. მასე რომ ეშობოდა და ახა ხმაციდან მეტყველი ეს არის ჩემი საყვარელი ძე რომელიც მოვიძონე მე. მეკითხარით იეშუა ეს არის შუამავალი ცასა და დედამიწას შორის. იუდაიზმი გვასწავლის ესეთ რამს: ბეით ჰამიგდაში, ანუ ტაძარი, ეს არის ადგილი სადაც დედამიწა და ცა ახლოს არის ერთმანეთთან, უახლოდება ერთმანეთთან. ანუ ახლოს არის. შუა არის ბეიხამ. ბეიხამი და შან კიდუბანი ახთმის კიდუბანზე აქ ლაპარაკი. წმინდა წმინდა. იქ ერთიანდება მიწა და დედამიწა. მიწა და ცა. მატერია და სულიერი. და სწორედ იეშუა, როდესაც აი მოდის აქ და ჩამოდის ცა და ხმა ისმის სული, ზუსტად ამაზე მოტყურებს, რომ იეშუაში არის ღმერთის თანდასწრება. სიტყვა
ხმა, ეს არის ინგლისური სიტყვა bad call. Bad call ნიშნავს ზუსტად, რომ გადათარგმნოთ, ნიშნავს ასულის ხმას. ქალის ასულის ხმას, ანუ გოგოს ხმას. დედრობით სქეშია. და სულიწმინდა ინგლისურად რუა ხაკადოშ, ესეც დედრობით სქეშია. ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა რა, დედრობით სქეშია. აი სა ჩემო კარგებო, მე ის თქმაც მინდა დღეს ამ მომენტში ბოლოს ეს არის ის რომ მათე გვამცნობს ისეთ რამეს რომ იესოს მოწმობა იესომ რომელსაც მოიტანა მოვიდა დედამიწაზე მან მოიტანა ღმერთის დანდასტრება ის იდეა რომელიც ღმერთს ჰქონდა გამოსვლის წინში რათა მე ვიცხოვრო თქვენ შორის განხორციელდა იეშუას მეშვეობით და იეშუა მესია ეს არის ღმერთის დანდასტრების ჭეშმარიტი შეხინას წარმომადგენელი და ამაზე მიუთითებს მათეც. გვასწავლის პირველი რაც ატრიბუტიკა არის იესო ქრისტეს შესახებ, ეს არის მესია, მეორე ეს არის მეფე, მესამე ატრიბუტიკა რომელსაც ჩვენ გვეუბნება, ეს არის შეხინა, ღმერთის დანდასტრება, რომელიც ადამიანებთან იყო. ამას მოწმობს bad call, ღმერთის ხმა, რომელიც გადმოვიდა წინგან. აი ეს მინდა დღეს თქვენთვის მეთქვა, ჩემო მეგობრებო. იმედია, კარგად გადმოვეცი. თუ ვერ გადმოვეცი, მაპატიეთ. ალბათ ვერ არ მეყო ცოდნა, ან ასე ვთქვათ, ცოდნა ან მომზადებლობა, მაგრამ რა როგორც გადმოვეცი, მე მგონია, რომ კარგად გადმოვეცი და თუ თქვენ მოგეცნოთ, შეგიძლიათ გააზიაროთ. მადლობა ყურადღებისათვის, ღმერთმა გაკურთხოთ.